კითხვა კიდე ისე და ისაა ლაზარე კითხავს და ვსვამს ეგ ლაზარე 4 დღის განმავლობაში სად იყო ქრისტემ რო აღადგინა მე-11 თავი იოანეს სახარება მე-11 თავი ლაზარეს მართა მარიამის ძმა ლაზარე იცი ტექსიუჟეტი გარდაიცვალა ამასობაში დაშორებული ამ ადგილს გარკვეულ მანძილზე სადაც 60 კილომეტრიც არ არის თვარცდები თვარცე 15 სტადიონი თუ 60 სტადიონი იესო ქრისტე თავის მოწაფებით და რო გაიგებს ამ ამბავს ბრუნდება იქა და გამოეგებებიან დები და ერთ-ერთი ეთყვის მართა რომ ეს 4 დღეა უკვე გარდაიცვალა გახსნა არ ასლაპარაკო რა ქროყოფილიყო არ მოკვდებოდა ხო გახსოვთ ეს დაუძახებს ლაზარე გამოდი და გამოა აი ეს 4 დღე სად იყო მოკლე პასუხი ლაზარე რომ გარდაიცვალა მარიამის და მართას ძმა იგი მაშინ წაყვანილი იყო ანგელოზების მიერ აბრაამის ციახში 4 დღის მერე რომ გაათესხა იესო ქრისტემ ხრწნადობის პროცესები უკან წავიდა სხეული რომელიც უკვე ყარდა ისევ გაცოცხლდა იესო ქრისტეს ესეთი სასწაულის გაკეთება შეუძლია იგი გაცოცხლდა და დაბრუნდა ბიბლიაში წერია რომ ვინც გარდაიცვლება ლაზარეზე და მდიდარ კაცის მაგალითზე ისინი მიდიან იქ სადაც ვინც ქრისტეს მორწმუნეა კარგი ადგილია აბრაამის წიაღი მწოდეს მან იესო ქრისტემ უწოდა თავად ხოლო ბოროტები კი ცუდად იგას მიდიან ჯოჯოხეთში თორემ საწყისი ეტაპივით რომ არის Hades ინგლისურად და ესეთ რაღაცაზე ლაზერე რომ დაბრუნდებოდა ვერ ილაპარაკებდა ამიტომ ენით ამებს ვერ გამოხატა ამასთან დაკავშირებით კიდე გაგვახსენდება პავლე მოციქული რომ ჩაქოლეს შემდეგ იგი ღმერთმა გააცოცხლა და უკან დააბრუნა და მერე პავლე მოციქული მესამე პირში ყვება ამ ამბავთან დაკავშირებით ამბობს ვისი ერთი კაცი რომელიც მესამე ჩამდე იქნა დაცებული მაგრამ ისეთი რაღაცები ნახა მან რომ ნება დართული არ არის მისთვის რომ ამაზე ისაუბროს თან ადამიანის გონება ხომ შეზღუდული არის და ვერ გადმოსცემს ისე ზედმიწევით ისეთ სასწაულებს და საოცრებებს რომლებიც იქ არის მინიშნებებით ღმერთმა იოანეს მეშვეობით ამის მოწაფის მეშვეობით მოგვაწოდა ის გამოცხადების ციკლში მინიშნებებით მაგრამ ისე მართლა ინდივიდუალურად პავლე მოციქული რას განიცდიდა მესამეცაში უყვატაცებული ან ლაზარე მართას და მარიამის ძმა რას განიცდიდა 4 დღე რომ აბრაამის ციახში იყო ეს ჩვენ არ ვიცით და რაც დაფარულია ეს ღმერთისთვის არის დაფარული ჩვენ ვიცით მერე რა მოხდება ვიცით რომ როდესაც იქნება მეორედ მოსვლა ის სულები რომლებიც აბრაამის ციახში არიან მის კარგად გილას არიან მაგრამ ჯერ აღმდგარი სხეული არ გააჩნიათ, განდიდებული სხეული მათთვის არ არის ჯერ მიცემული. ისინი შეეგებებიან იესოს და იმ წამში შეიცვლება მათი სხეული აღმდგარი, გაცოცხლებული. ცოცხლები ვინც იქნებიან იმათი სხეულიც მოკვდავი, როგორიც დედამიწაზე, ისიც შეიცვლება და აწაცებულები იქნება ისინი. ჯერ მკვდრები გაცოცხლდებიან და ახალი სხეული მიეცემათ, სულები ადაცებული იქნებიან და მათთან ერთად ადაცებული იქნებიან ცოცხლად დარჩენილები. ამის გასამაგრებლად მე მაქვს ადგილები, სადაც ლუკას ახარებაში მე-16 თავის 22 მუხლში წერია რომ მოკვდა გლახაკი ლაზარე და აბრაამის ციახში აიტაცეს ანგელოზებმა. და პავლე მოციქულს რაც შეეხება, მესამე ჩამდე რომ იქნა ადაცებული, ესეც წერია მის მიერ მეორე კორინთოსთა წერილში მე-12 თავის მეორე მუხლში. ვიცი კაცი ქრისტეში რომელიც 14 წლის წინათ არ ვიცი ცხეულში, არ ვიცი ცხეულის გარეთ ღმერთმა იცის მესამე ჩამდე იქნა ადაცებული და ვიცი ამ კაცის შესახებ, თუმცა ცხეულში იყო, თუ ცხეულის გარეშე არ ვიცი ღმერთმა იცის, რომ ადაცებული იქნა 60-ში და ისმენდა გამოუთქმელ სიტყვებს, რომელთა გამოთქმა ნებადართული არ აქვს ადამიანს. ნახე თვითონ პავლე მოციქული ამბობს, რომ ცხეულში იყო თუ ცხეულის გარეშე ეს არ ვიციო, იმიტომ რომ ცოტა ხანში გააცოცხა იგი ჩაქოლილი ეგონათ მივიდნენ მოწაფეები და მაწინაში ის ადგა და ისევ შევიდა ქალაქში. ეს საქმე მოციქულაში არის აღწერილი. ეს მოკლედ ასე შეიძლება პასუხი გაიცეს, რომ აბრაამის ციახში არიან, ეს არის დროებითი ადგილი, სადაც სულები იცდიან. ხო ამასთან დაკავშირებით კიდე გამოცხადებაში არის მეხუთე ბეჭედი, რომ იქნება ახსნილი. სულები, რომლებიც იესო ქრისტესთვის იქნენ წამებულნი, ისინი შეღავადებენ ღმერთს და ეუბნებიან, რომ როდემდე ღმერთო, როდემდე არ იძიებ ჩვენთვის სულსო და მათ სამოსელი მიეცემა და არა სხეულები. იმ სულს რაღაცა სამოსელი, თეთრი სამოსელი წმინდა სამოსელი მიეცემა და ეტყვიან დაალოდეთ კიდევ, რომ იქნება მეორედ მოსვლა და აღდგომა, მე ისინი სხეულს შეიძენდნენ. ესა ჩემი ძლია მოკლედ გითხრათ, მადლობა. სწორედ თქვა, რაცა თქვა, ბიბლიის გადახვევა სადგილი არ აქვს. ერთია თქმა და მეორეა როგორ გავითავისოთ მათემატიკურად არ გადმოიცემა ესა.
მანდ ჩაქოლილი იყო, ჩაქოლილი იყო რა თქმა უნდა, პავლე ჩაქოლილი იყო და მართლა გარდაიცვალა პავლე, როგორც ევტიხიც, ევტიხი გახსოვთ საქმე მოციქულიდან გადავარდა ისა და ისეც გარდაცვლილი იყო პრინციპში, გააცოცხლა პავლემ. მხოლოდ მყისიერი იყო ეს, მყისიერი, აი არ დაჭიდა 2 დღე, 3 დღე, 4 დღე. კითხვა ასე იყო დასმული 4 დღე. იგივე შეგვიძლია იესო ქრისტეზე ვთქვათ, 3 დღე სად იყო იესო ქრისტე. და ამაზე ხო დავაკამათი იუდას წერილიდანაც, რომ მთელი მას იხილავენ თეოლოგები. და ეს 3 დღე სად არის? სად იყო იესო ქრისტე 3 დღე ეძინა? რა მდგომარეობაა ეგ? მე კი ვიცით ჩვენ 3 დღეს მერე აღდგა და ამდგარი განდებული სხეული, რა აბსტრაქტული სული, სხეულით ესე საუბრით და ყველაფრით კონტაქტში შევიდა მოციქულებთან და გავიდა დაკეტილ კარში. მისთვის აღარ იყო დამაბრკოლებელი ეს ფიზიკური სამყარო არანაირად. იგივე კითხვა შეგვიძლია ვთქვათ იესოზე და ბიბლია ბიბლიით უნდა წავიკითხოთ. ბიბლია ბიბლიით უნდა ახსნათ და იმის გარდა აღარ უნდა შევიდეთ ჩვენი წარმოდგენებით, როგორც შედის შტაინერი და როგორც შედის სვედენბორგი. ერთი შვედი არის, მეორე გერმანელი არის. სვედენბორგიც შედის ძალიან ძლიერი ფანტაზიები და ააგებს მთელი რიგი იმებს, ხო? სუბიექტური წარმოდგენები აქვს ამაზე. შტაინერი მოგეხსენებათ, ხო, რა მთელი მასა და ტომს გამოგვიცხობს ლაზარეს აღდგენებაზე და რა არის და ეთერები და რაღაც ფიზიკური ქიმიური იმებით. მისტიკოსი არის, ესენი მისტიკოსები არიან. მისტიკო ნიშნავს დამალული რაც არის, დაფარული და იქ შევიდნენ. ესე იგი ამემა დაარღვეს ღმერთის მითითება, როგორც ადამმა დაარღვე ღმერთის მითითება და ამით ესენი კარგს არაკეთებენ და დაიტეხენ უბედურებას. ესე იგი ცოდვა არის ღმერთის მითითების, აი ცნების დარღვევა. და მან თქვა მეორე ჯულის 29 თავის 29 მუხლი გვეუბნება რომ ის რაც დაფარულია, ის ჩემთვის არის. პავლე ამას არ არღვევს. და წაკითხული იქნა მეორე კორინთელთა მე-12 თავის შესაბამისი მუხლი. ზანძვირფასი ის არის, ჩავკვირდით ამას რა წერია. ესე იგი თუ გვინდა რაღაცა მოცემულ კითხვას უპასუხოთ, ბიბლიაში მოვზებნოთ სიმფონიის მეშვეობით და ჩამოყალიბეთ და ჩვენი გაფანტული აზროვნება მოვაწესრიგოთ ბიბლიასთან და ცხადად უნდა გქონდეს წარმოდგენა და არა ფანტაზიებით. არ ცადოთ ფანტაზიებით შესვლა. თქვათ, წაკითხული მაქვს სვედენბორგი, წაკითხული მაქვს შტაინერი და თავის დროზე მართლა მომხიბლავი წიგნია, სხვა არ ვიცი თქვენ წაკითხული გაქვთ თუ არა, ეს რო შემოყარეს 70-იან წლებში და სხვათა შორის ქაშვეთის ეკლესიის იმაში იყო ეს წიგნები, ესე შემოყარეს ტურისტები, არ ვიცი ვინ შემოვიდა და დევდნენ ესე და ხიდოდი აიღებთ. და მოხსენებოთ ახლა ეს აკრძალული ლიტერატურა, ხო იცი ჩვენთან საბჭოთა კავშირში ყველა წიგნი დახარბებული ვიყავით. ყველა კარგი კი არ იყო კინო და რაღაც, ახლა რო უყურებ, ახლა ამ დროს დამცინა თითქოს ღმერთთან დასალვეში ცხოვრობ და სუპერ განვითარებული ქვეყანა ჩემი მეზობელი არის, ხო? კანადა გადაფსკვნელია, ეს ერთ ქვეყანაა რა, რო ვთქვა, ეს სოციალისტური, ეს კაპიტალისტურია და ვერ გაიგებ რა არის, ხო? აი თითქოს აი დამცინა ღმერთთან. აი შენ გაჩვენებ ახლა შენ რას წარმოვიდგენ რომ ცხოვრება და მოქალაქეობა მომიწევდა მე აი ამ კონტინენტზე, ჩრდილო კონტინენტზე, ამერიკის შეერთებული შტატები მეზობლად, თურმე არ ყოფილა ისე საქმე რომ დახარბებული რო ვიყავით ყველაფერს ჩვენ საბჭოთა კავშირში, ყველა წიგნი შემოსული მეგონა რაღაც აა როგორ უყარი ეს განცდები წინ მიერბოდა, ყოველთვის წინ უსწრებდა განცდები და ჩავიკეტე და რო წავიკითხე თათაურები კარგი მაგარი რაღაცა იყო თან ეს მოგეხსენება თეოსოფია იყო ეს ხო თეოსოფიის სკოლის დამარცხებით 1924-ში გარდაიცვალა რუდოლფ შტაინერი და ეხლა ეს ჩვენთვის იყო რაღაცა რა ვიცი რა გითხრათ აზღრობა ხო საბჭოთა იმაში ეს ფილოსოფოსი არც მოიხსენიებოდა და ერთი თავი სწორედ ერთი ტომი ეძღვნებოდა აი ამ იონეს სახარების აი ამ თავს ხო იცოცხლეთ ახლა გახარებული ვეტაკე და წავიკითხე და ხო ვიცით დახარებული ვართ ყველაფერს რაც უცხოურია და ესეც რაღაც თავისებური ობიექტური კანონებით აიხსნება თუ რატომ ვართ ესე და რატო დაგვამში ამ დამპალმა ათეიზმმა ყოფილიყო ესე ქვეყანა და გახსენით ცოტა რაღაცა უფრო არ მოვიგებდით ესე ხარბათ აღარ იქნებოდა დღევანდელი ქართველები გადაყრილი ამ საზღვარგარეთ ამან უკუ რეაქცია გამოიწვია დედის გინება ამერიკის გურ ევროპის ყველაფრის გინება არის და საბოლოოში გხვრდება ქვეყანა აგერ არასწორი აქვა არის იცით რას წერდა ესა არაფერი არ ჯეროდა მაგალითად ბიბლიაში ამ თეოსოფ შტაინერს ბიბლიას ეს ახმული ყო ყველაფერი აბსოლუტურად მისტიურად. არაფერი არ ყო რეალური. ხო, თავიდან მომეწონა ახლა ეს, იმიტომ რომ ბიბლიას რო კითხულობთ თან ხელოვნების იმას გავდივართ და ამ წიგთან ურთიერთობა ასე თუ ისე ჩვენ მოგვეთხოვება сахарების შესწავლა და რაღაცნას ახლა ხელოვნება მჭიდრო კავშირში იყო მითოლოგიასთან და сахарებასთან. ამის გამო კითხულობთ. ინტერესი დიდი იყო და უფრო ჯადოქრულ ჩემი წარმოსახვები წინ უფრო გარბოდა ვიდრე ბიბლიაში მოცემული ის. ამან მე დამაზარალა რომ ჩამივარდა ციგნი პირველად ბიბლია ხელში განხიბლა მივიღე. იმიტომ წარმოდგენებმა გაასწროდა. ვერ დავიკმაყოფილდი სიმართლე გითხრათ. გადავშალე, გადმოშალე, ვერაფერი ვერ გავიგე. ამ დაბნეულობაში სხვა რაღაცა რო გაქვს თავში ნაკითხ უკვე ისეც უტევს კი და აი და შესაბამისად რა თქმა უნდა ეს გვერდზე იწევა და ვეტაკი ახლა ინტერპრეტაცია და რა თქმა უნდა თეოსოფია. ჩაჯდა ისო, მომეწონა ხო იცი ეს. აი ესე მიუტექი. ესე იგი მისტიური გაგებით ბიბლია თითქოს დამაკმაყოფილა. აა ეს ღმერთი არ არის ესე იგი. ხო ტაქსელზე უკეთესია ეს იყო ხო ტაქსელი საერთოდ რა ვიცი.
სულელი იყო, ხო? ან ზენონ კასიდოვსკი და ესეთი ტიპები რო წერდნენ მაგეებზე და არა მარტო ეს შვაბი და რაღაც გერმანელებიც იყვნენ ესეთი, მაგრამ რაც მე მქონდა ლიტერატურა მაინტერესებდა ბიბლიის გასაღები მომეწებელა და კაცშვილი არა რომ მითხრას დამაყენოს გზას. მოკლედ რო ვიხსენებ ხოლმე საბჭოთა კავშირის გელაპარაკებს, ეგ ხო არ იყო რა. ახლა ვიღაცა მამის შვილები და მე ვლაპარაკობ ჩვენზე. აი ეს ვიღაცა იქ გაიზარდა და შევარდნათი შვილი ლონდონში წავიდა, მე მიმფურთხებია მაგათვის. ადამიანები როგორ იყვნენ ადამიანები? აი ესე როგორ ყველაფერს მიგრძალავ და ჭირდება რა გზამკვლევი გჭირდება და რა არის აქ ასაკრძალავი? მიგთხარით რატომ ააკრძალო წიგნი? ჯერეთ წიგნი რა გაშინებს? რა ასაკრძალია ახლა ოსტატი და მარგალიტა და რა ვიცი ნაბოკოვის წიგნები და რა არის ტარკოვსკის ფილმები? ამ გადასაყიდებიდან რა ვიცი არის სისულელე ხო ეს ყველაფერი ხო? ასე დახარბებული როვეტაკე და თან ითარგმნა ვიქტორ ცხილაძე თარგმნისაგან გამოდის რაღაცა ვაზის რაღაცა ეკლესია უშვებს იმას და იქ არის როდოლფ შტაინერის ქართული თარგმანებიც, რა თქმა უნდა სისულელები და ბოტები, ხო? თავიდან ბოლომდე გამსახურდიაც მისტიციზმით დაკავებული. რა ქრისტიანი ხარ მისტიციზმს არ ცელებ? ამიტომ ძვიად გამსახურდეს ქრისტიანობა არ გამაგონოთ რა. ეგ ეხლა მოატყუეთ სხვა. ჩემთვის ესეთი ხალხი ქრისტიანი არა და იცით მე როგორ რას ვიძახი ქრისტიანად. არასოდეს არ მომისმენია გამსახურდიასთან ქრისტიანობაზე რაიმე ბიბლიას. მე არ მომისმენი. გარდა ქრისტიანი ვარ, მარაბას გზა, იმის გზა, ესე მოსე ქრისტიანობა რა არის მითხარით და რითგან შეხოდა როგორ გახდე ქრისტიანი? არაფერი თქვენ მოგისმენიათ ვინმეცგან? არა, გამორიცხული ახლა მცდელობა არის ჩვენი მხრიდან, მცდელობა ესეც. ვერც ვიტყვით რომ აღალდონებ, სწავლობ თქვენთან ერთად და გავდივართ ერთად უფრო სასიამოვნო პროცესია ხო? ვასწავლეთ რა ჩვენ თვითონ ვსწავლობთ. გონიათ რა მე მივახწი ახლა იმას მწვერვალებს და ამშტაინერის იმან მომხიბლა სიმართლე გითხრათ. სულ იყო მისტიურად აღქმული ეს ლაზარეს ეს აღდგომა, განა იყო გაგებული როგორც ახლა აი აქ ბიბლიიდან იყო წაკითხული იესო რო ხსნის. მე რა ვიცოდი რომ თურმე ბიბლია აგერ იესო აგიხსენეს თელერიკ რაღაცებს და დანარჩენს გეტყვის არ შეხვიდე იქ. პავლემ ეს შეასრულა. პავლე ნახეთ, აი დაუფარავში არ შევიდა. თან მართლაც ეს ჩაქოლვის შედეგად ჩაქოლვა როგორ ხდებოდა, აი ბამბებს კი არ აყრიდნენ. დაგაყენებდნენ ერთ ამოთხრელ ორმოსთან ზემოთ, აი ქვებს იღებდა სულ ყველა გესროდნენ, თელი ხროვა ქვებს და ქვებით და ეს მოკვდა. მოკლედ პავლემ სიკტილი განეცადა. გარდაიცვალა მისი შეეული და სულ დატოვა შეეული, მაგრამ მოვიდნენ ისინი გადაყარეს ეს ქვები რაღაცები და ადგა ის არა და გაიერა. და იმიტომ თავის განცდას გვიტოებს ამ მეორე კორინთელთა 12 თავში ახლახან რო იყო წაკითხული. 100% ღმერთმეს დააბრუნა, მისი სული სხეულში დააბრუნა საქმეა გასაკეთებელი და იმიტომ. თუმცა მაგას სულ უნდა და ღმერთთან დარჩენა. მაგრამ არა, საქმე გაქვს, მისიონერი ხარ, გასაკეთებელი. მე გამიგიხმობ. მან ნახა ეს განიცადა. მაგრამ ნახეთ არ ვიცი ეს მესამე პერში ამბობს ამას მართლა. არ ვიცი ეს მესამეცამდე. ნახეთ მესამეცამ. აი ამას ებღა უჭება შტაინერი და წარმოგვიღებს ამ სფეროებს. და ძალიან ესეთი ტერმინები, სპეციფიური ტერმინები აქვს მისტიციზმით გაჟღენთილი და აბურებს მკითხველს. და თავისებური ორგანიზაციასაც ქმნის და სკოლა შტაინერიზმი. მოკლედ ესენი არიღებენ ქრისტეს, როგორც ისე არის მოწოდებული ბიბლიიდან. და მიდის მისი მისტიციზმით შეფერილობა, მისტიფიცირებაში მოქცევა ჭეშმარიტებებისა და არაფრის მომცემი არ არის ეს აბსოლუტურად. ეს ფანტაზია, ამას დიდი ფანტაზია ჰქონდა. ძალიან ძლიერი გამოცდილებაც ჰქონდა შტაინერს და სვედენბორგს. სვედენბერგს ჰქონდა ერთგვარი ხილვებიც და სატანა ამას ხო უშვებს. სავსებით შესაძლებელია ბიბლიის შესწავლის შემდეგ მე ეჭვი არ მეპარება რომ სვედენბორგი როცა სტოკჰოლმის ერთ-ერთ იმაში იჯდა რომელიღაც იმაში მან დაინახა როგორ იწოდა ისა და მართლაც დაემთხვა რეალობაში და ის უთხრეს რომ დაიწვა ეს ცეცხლი როგორ გაჩნდა მან დაინახა და ეს არადასტურებს იმას რომ ეს მორწმუნე და ქრისტიანია. ხილვები აქვს სატანისტსაც. არაფერი მე არ მიყვირს. თელი ბიბლიაში ექსეჯიბრი არ მეტის, ცრუდა მართალი რომელია და როგორი მეტის? ო, სატანა იმის სატანა რომ რაღაცის გაკეთება შეუძლია, რაღაცის არ შეუძლია. რაღაცა იგივეს გამოიმეორებს. ესე იგი, ღმერთი რასაც გაკეთებს, იგივეს გამოიმეორებს, მაგრამ ისეთ ძლიერ იმას ეგვიპტეში აკეთებს. მოსე, მთელი რიგ რაღაცებს ის ვერ აკეთებს, ღვთის ქურუმები. ასევე სატანას არ შეუძლია სიცოცხლის შექმნას და კაცი გააცოცხლოს. ეგ მას არ შეუძლია. და მადლობა ღმერთს რომ ეგარ შეუძლია. შეზღუდულია მისი ქმედება. ესე იგი, კუტორის გაცოცხლება სატანას არ შეუძლია. ვერამი ვერ დაბრუნდება, ვერამი. აი სატანის გამორიცხულია. მაგრამ შეუძლია სულის იქიდან ისი სატანა მიიღოს ანგელოზის სახე და დაგელაპარაკოს. უფრო მეტად, სატანა მიიღოს შენი გარდაცვლილი პიროვნების სახე და დაგელაპარაკოს. ამის მაგალითს არის მეფეთა წიგნებში, იცით, საული მეფის ამბავი, როცა სამუელი გარდაიცვლება, ის აკრძალულ თავისივე კანონს არღვევს და მკითხავთან მიდის და იქიდან ვინელაპარაკება. ამაზედაც პასუხი ბიბლიდან გაიცა. და ძალიან ერთჯერადი რომ ის სატანა ელაპარაკებოდა მას, არ ელაპარაკებოდა სამუელი, სატანა მიიღო სამუელის სახე და ის გამოუტანა. ესე იგი, გაცოცხლება სატანას არ შეუძლია. ამას ვერ ფლობს, სულთან ურთიერთობა მას არ აქვს. ვერ შეეხები იობთან. ფიზიკა, იმას ვერ შეეხები, დამთავრდა. და მადლობა ღმერთს რომ ესეა.
ამიტომ რაც შეუძლია სატანას იმას კი ჩალიჩობს რომ მთლიანად ადამიანში ეს ჩაკალას და გაიგიოს თავის პიროვნება სხეულთან და ასეთი მოაზროვნები ბევრი ყავს გაიგიოს სხეული სულთან ერთიანად გამოაცხადოს და თქვას რომ სხეულთან ერთად სული წყდება ამის თეორეტიკოსი არის შემომტანი თავის რომაში სულის შესახებ არისტოტელე არისტოტელეს არ ჯეროდა რომ გარდაცვალების მერე სული ცალკე მიდის პლატონს ეს ჩამორჩება ამ საკითხში პლატონი უფრო შორს მიდის, ის უფრო სწორია, იდეალისტი. ამას არისტოტელე იძახდა, რომ ადამიანის სხეულთან ერთად კვდება სულიც. და არც დაფიქრებულა ამაზე, ხა სული თუ კვდება, ჯერ ერთი ბიბლია მეუნება სული, მაშინ მოკვდა დაშორდა, სიკვდილის ცნება მათ სხვა არის, დაშორდა ღმერთს. მაგრამ რაღაცა ხომ მოძრაობს, რა გვამოძრავებს ჩვენ? ღმერთს დაშორებული ადამი და ევა დადიან, მუშაობენ, საქმეს აკეთებენ, მოძრაობენ დღეს. ადამიანები არაქრისტიანები მოძრაობენ დადიან საერთოდ ქრისტეს წარმოდგენა ი ბაბუა რომელიც ისახს მე ღმერთი არ ჭირდება ღმერთი აპელჯვარც არც მარხულო არაფერი არ მე აი ადამი აი ეს დადის მოძრაობს მკვდარია მაგრამ ამავე დროს დადის თუ მკვდარია როგორ დადის აი ეს არის წინააღმდეგობა თითქოს ხო ლოგიკური წინააღმდეგობა არაფერი წინააღმდეგობა არ არის თუ კარგად გავშიფრავთ სიტყვა სიკვდილი რას ნიშნავს ბიბლიაში ადამი რომ მოკვდა ეს ის გაგება კი არ არის ჩადებული აქ რომ ის უკვე მორჩა დამთავრდა წაიქცა ღმერთს დაშორდა ი ღმერთთან კავშირი გაწყვეტა. ისე გააგრძელა ცხოვრება. როგორც მაგალითად არის პიროვნება, კავშირი მაქვს შენთან და კარგად ემინდის შენი საქმე და არა მაქვს კავშირი და გზაბნეული ვარ. და მაგის მაგალითიც გითხარით, დისპეჩერი დაბლა მართავს პილოტებს ზემოთ, ბოინგი მიდის, ის უკავშირდება იმას, ის ეუბნება როდის დაჯდეს, როდის აფრენდა გზას და დანარჩენ საკეთებს მოწყობილობა. თუ კავშირი გაწყდა უკვე ზემოთა კავშირი, ქვემოთა კავშირთან, თვითმფრინავი გზა აყოლო მიდის და აუცილებლად კატასტროფას განიცდის. დაიკარგება, ვერანვერი პოვის. როგორც კი კავშირი გაწყვეტა, იმან გააგრძელა გზა. აგრძელებს, აგრძელებს გზას, მიდის. მაგრამ ორიენტაცია დაკარგულია. ამის შედეგად რა ხდება? კატასტროფა. ადამა გააგრძელა გზა, ღმერთს რო დაშო, კავშირი გაწყდა, გააგრძელა. რა ხდება ამის შედეგად? ტექნიკური ტერმინი არ აგვერიო შედარება ამას. რა ხდება? მიდის ცხოვრება, მიდის და ბოლოს წაიქცა და მიწას მიეპარა. მაგრამ თუ რწმენით ეს ბოლომდე დარჩა, აღდგება. ეს არის წმენა. აბა ისე მეგობრებო, გამურიცხული. ესე იგი, მოკვდა ადამი არნიშნავს იმას, რომ საერთოდ დამთავრებული ამის ამბავი. მოკვდა ადამი ნიშნავს რწმენად დარჩა. რწმენა იმისა, რომ ჯერ ერთი მკვდარი ხარ, ღმერთს დაშორებული ხარ და ეს გჯერა ამისი. დაშორდი ღმერთს და ამიტომ გინდა ღმერთთან ყოფნა. პარადოქსია, ღმერთთან რო იყო გაშორდა და დაშორებული მკვდარი ადამი რწმენით იღებს, რომ მე მასთან მინდა დაბრუნება. ამ რწმენით აგრძელებს იგი ცხოვრებას მკვდარი ადამი, მხოლოდ რწმენა იმისა, რომ გაცოცხლება და დაბრუნდება. რაც მართლა მოხდა და შესრულდება, როცა იესო ქრისტე უკვე ჯვარზე აეკვრება და გამოდის. ჩვენ ზუსტად ვიმყოფებით ისე დროს, როცა უკვე 2000 წელს უკან ეს აქტი ჩატარდა და ქრისტემდე გარდაცვლილ ხალხს იგივე ქრისტეს დაუსვეს ეს კითხვები. ეს კითხვები რომ დაუსვეს, იმიტომ ყובה ამ ამბავს, რაც ახლა მოტანილი იქნა ლუკა სახარებიდან, მდიდარისა და ლაზარის შესახებ. აქ მეორე სულ ცნობიერებაში არის ლაზარე. სული ცნობიერება აქ მდიდარს. სრული, აი, ლაპარაკი არის, მოქმედება არის, სრულიერი წყლის დალევის. ესე იგი, ნახეთ, ეს აბსტრაქტული სული კი არ არის, რომელიც აი რაღაც აი აბსტრაქტული. არა, ეს აბსტრაქტული ისენი მე ტაინერთან ვნახე. ეს არის რაღაცა ყოფნა არის, რაღაცა გარკვეულ ადგილზე არის ყოფნა, მას ქვია აბრაამის წიაღი. ჯოჯოხეთი არ არის. აი ეს მდიდარი ჯოჯოხეთი არ არის. ის არ არის ჯოჯოხეთი ჯერ. ეს ბოლოს ხდება ყველაფერი. და არის ადგილი და განიცდიან და არც ის არის კათოლიკები რო იძახიან განსაცმენტელი. განსაცმენტელში არ არის ლაზარე. ლაზარე არის აბრაამის წიაღში, მაგრამ ძალიან კარგად არის. საპირისპირო კონტრასტული ადგილი არის მდიდარი. ახლა მდიდარი სად არის? მდიდარი კონტაქტში შედის აბრაამს ეხვეწება. ვერ დაგეხმარება ის, ვერ დაგეხმარებას და ეხ ლაზარე მაინც გააგზავნე იმასა. გახსოვთ ეს ადგილი, აღარ გავიმეორებ. ესე იგი, არ გვაძლევს ეს ადგილი იმის საშუალებას, რომ აქედან დოქტრინა ავიღოთ ჩვენ და შევქმნათ განსაცმენდელი რასაც აკეთებს კათოლიკე, ეგრე შეცდომა. არანაირად განსაცმენდელი არ არის ლაზარესათვის. ლაზარე უკვე იმ თავითვე ღმერთის წიაღში მიღებული არის აბრაამის წიაღში. შეოლა ჰადესი, რომელიც ბერძნულად არის, ეს არ არის ის, ჩვენ რო ჯოჯოხეთს უწოდებთ ან სამოთხეს. აი ეს ბერმა არის ეს და ამას და შეიძლება ყურადღება ჩვენ გავამახვილოთ. ამიტომ სად მიდის ადამიანი, ესე იგი, ამ შემთხვევაში ლაზარე გარდაიცვალა. 4 დღე ხედავთ არ არის. სხეული დევს. სხეული წიდე რა, თუ გავიდოდა კიდე 10, 20, 30 დღე, გაიხრწნებოდა ეს მთლიანად და რა დარჩებოდა. ღმერთ შეუძლია ძვლებიდან, ქვებიდანაც კი აღდგინოს ისინი, ხო შულებო. ეს შეუძლია. ყველაფერი შეუძლია მას. აბსოლუტურად. ყოვლის შემძლია. და რა ის მანდამაინც რო გაიხსნებოდა მე შენ აღადგენდა მე ჩვენ სამეპარება რიცხვებს დიდ დატვირთვა აქვს ბიბლიაში 3 4 7 ჩვენ ვიცით რა არის როგორ არის და ეს 4 დღე
მაგრამ ეგ არ ნიშნავს იმას, რომ აქ ჩავკეტოთ ჩვენ საუბარი და ვთქვათ, რომ 4 დღე 10 დღის მერე აღადგენდა, რა თქმა უნდა, 100 დღის მერეც აღადგენდა. მილიონი წლის მერეცაც აღადგენს. საერთოდ აი მთელი ატომებს იმ შეკრავს და შეერთებს. რა გააკეთა მან ღმერთმა სასწაული რა შემდგომარეობს? სხეული, რომელიც სულისთვის არის ჭურჭელი და ლაზარე რა თქმა უნდა იმ თავითვე მორწმუნე კაცია და ის კარგ მდგომარეობაშია და ამის გასაგებად აქ მოტანილ იქნა. აგე ლაზარეს ამბავი, ლაზარე, ეს ლაზარე, ის ლაზარე, სახელი და ლაზარე ნიშნავს აღდგომას, განახლებას, აღორძინებას, გაცოცხლებას, ეს არის სიტყვა ლაზარე, ხო სახელი. აი ნახეთ იოანეს სახარებაში ლაზარე და ლუკა მახარებელთან ლაზარე იგავის რო გვიყვება მაცხოვარი, იესო ქრისტე გვიყვება. პასუხი გაცემულია იესოს მიერ. და რომ დაუკვირდებით ამას, ეხლა ეს როგორ მომაწესრიგო როგორ ჩემ თავში და რწმენას დაუქვემდებარო. და არ იყოს ეს რაციონალური სალექციო და ვიღაცის რა, აი შენ რა მოგცა ამან? რწმენა შენი გაცოცხლდა? შემოვიდეს იმაში და აგრძელებ ცხოვრებას ისე როგორც ადამიანი და გააგრძელე ცხოვრება. ეს გულზე ხელი კი არ უნდა დაიკრიფო. საზოგადოებას უნდა გამოადგე რაც შეგიძლია. ქრისტიანი ვარ არ ნიშნავს იმას დამთავრდე ახლა ველოდების სიკვდილს. არა, ქრისტიანი ხარ, ცოცხლე ჭარბად მოდის. აგრძელებ ცხოვრებას და საინტერესოს. საინტერესო ცხოვრებას აგრძელებ და უფრო მაგარ ზელოდები რწმენის მეშვეობით. და ეს არ არის ხოლმე ბერად გავიქცე მონაზვნად. ვაიმე, მაინც უნდა და არც ისა რომ წარმართული ეპოქაში პლატონის ფილოსოფია ფედონი წავიკითხო და გადაასული უკტავია და თავი მოიკლათ. რომ წაიკითხა ფედონი პლატონის ერთმა ახალგაზრდამ გაშალა ფრთები და წალში გადაეშვა თავი მოიკლა, რომ სხეულიდან განთავისუფლებულიყო. აი რა გაუკეთა პლატონმა მას ეს, იმიტომ რომ პლატონი არ იყო ქრისტიანი, წარმართი იყო და მას იდეალისტური მიდგომა ჰქონდა ამ საკითხთან. სხეული ბოროტება, ქრისტიანობაში სხეული ბოროტება არ არის, სხეული აუცილებელი არ, ჭურჭელია სულისთვის და გაფრთხილება უნდა. გაფრთხილება უნდა სხეულს, მაგრამ არა კერპად ქცევა. არა ნარცისისტული კომპლექსის გამომშვება არ არის სწორი, რომ თავზე შეყვარებული, შენ სხეულზე შეყვარებული, ხო ნარცისი მითოლოგიიდან ხო გახსოვს, თავის თავზე შეყვარებული და ამან დაუპას სწორედ ეს. ეს კომპლექსი ბევრს აქვს. აი ნარცისისტული კომპლექსი. თავის თავზე იყვენ თავის თავზე შეყვარებულ ადამიანზე და ცენტრშია რა მოკლედ თავის ხეული თავ ყველა იმდენად რომ არავინ არ უნდა. ნარცისისტი ხალი არ თხოვდება. თავის თავზეა შეკაიფებული და დამთავრდა. აღარ ჭირდება სხვა ნარცისს. თავის თავზე შეყვარებული. ან დროს ღმერთმა გააჩინა ადამიანი იმისთვის რომ თავის თავი უყვარდეს. და აქ ბიბლიაში და სხვანაირად არის ეგ. თავის თავი რო ყარებოდა ადამიანს ევა არ ჭირდებოდა. ევას თავის თავი რა თქმა უნდა ადამი. ამათ ერთიანობაა სიყვარულის და ეს კიდე მთელი გვერ გახვეულია ღმერთის ინტელექტში და სიყვარულში. მოკლედ ქრისტიანობა ისეთი რეალობა არის, რომელიც ხანდახან გვაბნევს. იმიტომ რომ ჩვენ გონებაში ვერ შემოდის ის ლოგიკური ოპერაციები, რომელიც ბიბლიაში არის მოცემული და ჩვენს ანთროპო ადამიანური ლოგიკით ვცდილობთ ამის ახსნას. და აქ მოკვე შორდებით ერთმანეთს. შევეცადოთ რა წმენაში დავრჩეთ. პირველი, აუცილებლად უნდა ყოველგვარი კითხვის დასმის გარეშე უნდა მივიღოთ ის, რაც პირველ ორ თავში შესაქმეში არის. ღმერთის სიტყვით არაფრისგან სამყაროს ქმნის. უნდა მივიღოთ ის, რომ მითოლოგიური კი არ უნდა იყოს სოდომ გომორი, როგორც ჩარლზ დიკენს მეაჩნია, მე მგონი. აი ისე ნიკოლასონი კლიპში იძახის სოდომ გომორი რაღაცა ელეგის და ეს მითოლოგიურია უთქვა ახლა. ეს წერალი ახლა დიკენსი ვიცით რომ ეს არ იყო ახლა ქრისტიანი მე-19 საუკუნე, ბევრჯერ გითხარით მე თქვენ. აი ბევრს აქვს ეს გაგება დღესაც რომ ბიბლიაში ჩაწერილი ეს რეალური ქალაქები სოდომი და გომორი, რომელიც დაინგრა თუ დაიწვა, მეაჩნიათ მითოლოგიად და მე მისი სიმბოლური მინიშნებით აპოკალიფსი რო გვხვდება ბოლოს გოგი და მაგოგის ამბები. ეს ახლა არის ეს რა კაცმა. ამას რწმენა არ აქვს იესო ქრისტე როგორც ღმერთი. ვერ წარმოუდგენია და იმიტომ ვერ ჩაეტია თავში და თავში რაც არეტევა უნდა გადავაგდოთ. ბევრი რამე არეტევა ჩვენ თავში. ძალიან ბევრი რამე ვერ ჩაეტევა. აი უზარმაზარი კოსმოსია. ჩატეულია თქვენ თავში. რამდენი ტრილიონი ვარსკვლავია. რამდენი გალაქტიკაა ამის გარდა. ეტევა ჩვენ თავში ესენი? რადიაცია ეტევა ჩვენ თავში? არ არის რადიაციას დონე აწეული. ახლა იცით ვინ მე რამდენია იქით, აქით და ყველგან. ჩანს ეგენი. ტალღები ჩანს, რადიოაქტიური ტალღები ჩანს. ესე გადის სხეულში და რამდენ სხეულში რამდენი ტალღები შემოდის გადის. აი სახში არის უამრავი ტალღა, ჩართავ დაიჭერ რასაც გინდა. ხო რადიოს ჩავთავ უკვე ამუშავდება. და არა და არა ჩანს. ასე რომ ბევრი რამე რაც ჩვენ გონებაში არ ეტევა, ის რო გადავაგდოთ, ეს არის მატერიალიზმი. ასე რომ ვერ გავიგებთ ახლა როგორ ხდება ლაზარეს უკან გამოხმობა ესე იგი და სხეული დარჩენილია ეგ ფაქტია. ეს დადასტურებული ფაქტია რომ ლაზარე გარდაცვლილია. დღესაც
გარდაცვლილ ადამიანი რო იმასაკნან უნდა მოიწვიონ ექიმი და იმას საბუთი უნდა გაცეს ძველად ადრე ძალიან ბევრი ვერატყობდა ამას და ძალიან ბევრი ცოცხალი ადამიანიც დაუმარხიათ ხო არის ბევრი წყაროები რომ ვერ გებულობდნენ ზოგ საღათას ძილი რაღაცა და არ იცოდნენ ხო რაღაცა ყველამ კი არის დღესაც რა განათლების ეპოქაში ვართ ბევრმა საერთოდ ის რა ხდება ხო და დღეს ესეთი რამე გამორიცხულია რომ თუ სადმე ყურ ქვეყანა არ არის რომ გარდაიცვალოს ადამიანი და დავასაფლავო და მე იქ გუბოში გაცოცხლდეს ისა ესეთი რამე წარმოუდგენელია ადასტურებს ექიმი, ექსპერტი, ყველაფერი და ღმერთი კიდე იმას არ დაუშვებს. ახლა უბოში გააცოცხლოს ეგ. ლაზარე იქ მიწაში კი არ გაცოცხლდა. ის აკლდამაში იყო და თქვა, ეს ლოდი გადააგორეთო. ლოდი გადააგორა. აკლდამა 2 მეტრიანი მიწა დღეს რო თხრიდავ დებ და მე დავტკეპნე და ზემო ამ ასე არის ლაზარე. აკლდამაში შეასვენებდნენ. გამოფაბულე ქვას მიატებენ. ეს გადაწიეს და დაუძახა გამოდიო შეულიდეს და გამოვიდა. შეხვეულიყო სუდარით. და 4 დღე საკმარისია ხო ხრწნა დაწებულია. ესე იგი 100%-ით ამ გვამში მისი სული არ არის. სამშვინველი სული არ არის. ცნობიერება არ არის. სხეულიდეს. რა გააკეთა ღმერთმა? აი რა სიტყვას რა ძალა. არაფრისაგან სამყარო შემოქმედს, ეგ არ შეუძლია. რა გააკეთა ის უხილავი, რასაც ხალხი ვერ უყურებს? დააბრუნა. ჯერ ერთი ის ფიზიკური ისენი უკან შეაქცია ყველაფერი, ესას ატომები შეაქცია და მე სიტყვით ნახეთ სული შემოვიდა უცებ წმყისიერად. და ლაზარეს აღარაფერი აღარ ახსოვს. ადრა და გამოვიდა. პავლეც ნახე რა ბუნდოვნად, ესე იგი, არ ვიცი, ვინ მე ის რომელი მე სამი პირში ლაპარაკობს. არ იძახის მე ვიყავი, არ ტრაბახობს. და აღერ ეს ფილოსოფოსი და ფსიქოლოგი როგორ ტრაბახობენ, ის ნახე, ეცი რა დღეში არიან. აი პავლე როგორ არ არღვევს ღმერთის მოცემულობას, რომ არ შეხვიდე იმ სფეროში, რაც გაგიცხადე ის თქვი. რაც არა, ეს ჩემია. და ამას დაელოდ. რამე თუ არ არის დაფარული, რომ არა გამოცხადდეს. ველაფერი ბოლოს დაფარული სააშკაროზე გამოვა. დაველოდო. სად იყო ლაზარე? სწორედ იმ აბრაამის ძიახში იყო, როგორც შეგნებული ცნობიერებით იყო იყოფებოდა იქ. და როცა დაბრუნდა აქ და გამოიხმო ღმერთმა, მხოლოდ ეს იმიტომ, რომ ღმერთის დიდება გამოჩენილიყო. იესო ამაზე პასუხს ცემს. ხო მიიძინო, თუ მიიძინე დაიძინა გაიღვიძებსო, არა, მოკვდაო და ღმერთის დიდება უნდა გამოვლინდეს. ამით არის დადასტურებული ის, რომ მას მერე ბევრმა რო ნახა, ბევრმა ერწმუნა იდეოლებმაც და მიმდევრები გაუჩნდა და გადაირევნენ სინოდის ხალხი. რა ვქნათ, ეს კაცი ბევრი მას იმხრობსო და მოვა რომაელები და წაგვართვა ხალხი თვითონ ახლა რომაელები მაღაზე გიჯდებოდნენ. რაღაცა უნდა ვქნათო და შეითქვენ ახლა უკვე რამენერად დაიჭირონ და ძვარზე გააკრან. ხო გახსოვთ ეს? ესე იგი, შემოდის ჩვენში დღეს 21 საუკუნეში როცა მას კითხულობთ, როცა ჩვენთავს ქრისტიანს უწოდებთ. თქვენ ეს გჯერათ თუ ისევ შტაინერიზმი, ისე რომ არც კონდეს წაკითხული, მაინც თავისებური მითოლოგიური სიმბოლური დატვირთვით კითხულობთ ამას. მაშინ წმენა მოიკოჭლებს. თუ არ არის, ბილათ არის ნათქვა. აი ეს უნდა დაიჭერო. ეს იყო რეალური ამბავი. ყოვლის შემძლე ღმერთს ეს თუ არ შეუძლია, ისეთი ღმერთის წმენას აზრი არ აქვს. და მე ეჭვიც არ მეპარება, როცა იმ თავით მოხსნილი არის, ყველა კითხვას რო დამისვამენ, აპრიორი მოხსნილი მაქვს რატო? ყოვლის შემძლე, მე უბრალოდ ყოვლის შემძლე არის ღმერთი? არის. მაშინ ეს არ შეუძლია მას? ყველაფერი შეუძლია მას. განემ ქვებისგან არ შეუძლია დაუბრუნოს აბრაამს შვილები. მართალია მან წარმართებიც იგულისხმება ქვებში. ადამიანი პირდაპირ გაცოცხლება ღმერთს არ შეუძლია. შტაინერის თავში ეს ვერ ჩაჯდა. სვედენბორგის თავში ვერ ჯდება, ვერ ჯდება კირკეგორის თავში. ესენი ფილოსოფოსები და ესენი მისტიკოსები არიან. ეს ეგზისტენციალი ფილოსოფოსია სორენ კირკეგორი დანიელი. ხო, მიუხედავად რელიგიური ფილოსოფიის წარმომადგენელი, რელიგიური. და ბევრი იყო რელიგიური ფილოსოფიის წარმომადგენელი, ეგზისტენციალისტები, იასპერსი იყო მაგალითად რელიგიური ფილოსოფია, იმისი ეს მარსელი იყო ასეთი. ასე რომ არ კამარა მარტო ის რომ შენ რელიგიური ხარ. ქრისტეს თუ იღებ როგორც ღმერთს, აი აქ არის ლოდი შეფრკოლებისა. და აი ვისაც ეგ დაეცემა გასრეს. ვინც კი წაბორკილდება და წაკრავს ფეხს წაიქცევაო. აი ესე წერია. ლოდი შეპრკოლების არის ქრისტე ყველასთვის. არ იღებენ როგორც ღმერთს, როგორც ყოვლის შემძლეს და ღმერთა თუ მიიღებ იესო ქრისტეს ყველა აი ეს პრობლემები იხსნება. და მე თვით ბიბლიას დაგილაგებს ისე და უი რა ადვილი წასაკითხი ყოფილა. ესე პრობლემა ისევ არის წმენასთან და წმენის თამაში ახლა პლანეტაზე მოიხსენება თუ სახელმწიფო დონეზე როგორ არის. ყველა მოწმენი არ არის დღეს პლანეტაზე. ვინმე იტყვის რომ მოწმენა, ყველა შემრიგებლური არ არის, მუსულმანიც მოწმენი არის და არ არის მუსულმანს პატივი უნაფცეთ. ბუდისტია და იმას ხო უნაფცეთ პატივი და მართმადებელია და კათოლიკეს უნაფცეთ პატივი. ტოლერანტები ვართ. შევიყაროთ ერთად მუსულმანის რამე და ჩვენ ძმები არიან. საწერია ბიბლიაში ის რომ ქრისტეს გარდა არის კიდე სხვა ღმერთები და სხვა რწმენა და სხვა გზები. რამენაირად ქრისტე გვეტყოდა, მაშინ მოამრავი გზა არის მუსულმანის გზა და ყველა გზა მოდის ჩემთან. მაშინ უკვე თავისუფლად შეგიძლიათ შენი ფსიქოლოგიის მიხედვით შენი იმის გამო რომ გინდა მუსულმანი გახდე, თუ ბიბლიაში მაჩვენებთ რომ გზები არის ბევრი და სულ ყველა გზა ღმერთთან მიდის,
გამართლებულია მუსულმანობაც, ბუდიზმიც, ინდუიზმიც და ყველანაირი ჯულის ისენი. ბიბლია გვეუბნება არა. ერთადერთი გზა არის, ეს გზა არის იესო. ერთადერთია ჭეშმარიტება, ეს არის იესო. და თვითონ გაცა ამაზე პასუხი. მიონეს ახარებაში მეთქვენ თავი მეექვსე მუხლი. მე ვარ გზა, ჭეშმარიტება, სიცოცხლე. მამასთან ვერავინ მივა თუ არა ჩემით. ესე იგი, мама ღმერთს ყველა აღიარებს, ერთ ღმერთს. ესე იგი, ლაპარაკი არის მუსულმანი, ვერ მივა იმასთან. თუ არ დაანებებს მუსულმანობას თავს და არ აირჩევს ამ გზას. ინდუისტი ვერ მივა მასთან. ვერ მივა ბუდისტი, ვერ მივა კომპუტა 1000 ისე. ვერ მივა ვერავინ. ვერ მივა რასელისტი. იმიტომ რომ აგერ ცხადად წერია. აი ესენი ამ ციკს არ იღებენ. აი ماشي პრობლემა. ან გადააკეთებენ. ჩვენ მე კიდე ამ ციგნით არ მოწმონე. სხვა ეხლა მხვდლებითა და იმეებით იყვნენ ბატონო. აგვანებონ თავი. იყვნენ. შესაბამისი რწმენის შესაბამისი ناقოფებიც ნახეთ სახეზე რა ხდება საქართველოსში. ეს არის რწმენის ناقოფი თელ საქართველოსში. რა რწმენაც აქვს მოსახლეობას, აი ბატონო თმისი ناقოფები ყოფიერების ყველა ფორმაში, ეკონომიკაში, პოლიტიკაში, ყველაფერში, ხელოვნებაში, სპორტში. აი ბატონო, გაქცევ, გამოქცევ, დაქცევა. არჩევნებში ჟრეამული, პარტიების დაქუცმაცება, ახალახალი ჯგუფების შექმნა და ახალახალი სახელები კიდე. იქ ზოგი საქართული მისია, ზოგს ქართული გადავარჩინოთ საქართველო, ზოგი ოცნება საქართველო, ზოგი ნაცებია საქართველო, ზოგი პატრიოტებია. რამხელა მარკეტი არის საქართველოსი პოლიტიკური, რამხელა სექცია და გაიხარე ზულოდაგულო 500 პარტია, რომელსაც გინდა შერგე თავი. აი ეს რა არის? ეს არის წმენის ناقოფი ხახნო. ეს წმენის ناقოფი ძალიან მწარე და მჟავია. და მართლაც ამ ناقოფით ადამიანი რო იყვება, ის ძალიან ცუდად გრძნობს თავს რა. გამოსავალს კი ვერ ხედავს. გამოსავალი ცხრწინა. მე ვარ გზა, ჭეშმარიტება, სიცოცხლე. აი ესე თქვა იესო. რო გითხო ადამიანებს ქრისტიანები არიან. აი რო უკითხოთ ნებისმიერს, აბა მითხარით ქრისტემ რა თქვა. აი გვეტყვის ეს თავგასიებული კუკუ რა მას. იცი ის, კითხულობს იმასე, გესმის რა მე. შემოდი ეგრე დაგისვან ქვეყანა კითხოს და რაჯობია მაგას თუ ღმერთი შენი პირით ლაპარაკობს ვენაცვალე ღმერთს და დაგემხე შენც და გეამბორები ფეხებზე. ოღონდ რამე მასწავლე კაცო ეგ არ მაწუხებს. გამამიხდა გუშინდელი კონკავშირელი აკრაკატრუკით. კაი კონკავშირელი დავკარგეთ რა. კარგი მაგარის იქნებოდა. ჩოხატაურის რაიკომის კონკავშირის რაიკომის აი ამ დივანი დაიკარგა. და ამას მისტერის ესა კაცო ერთი რა ლიბერალი და ცხოვრება უნდა ფული უნდა. მეტი გახდი მგდელი და გექნება ყველაფერი. მაინც ხარ ამ მგდელებთან და ამ 42-ასთან. შეეტენე რა იქა თავი და გაბედნიერდი. პილირი გამოირიცხე ისე მელაპარაკე შენ ხელაში. შველი შველები მყავს ამ ხელაში. ტყიკით შემეხვეწე რაღაცა გასწავლე, რაღაცა გითხარა რა დაგისახელო ციგნი მარკა გვერდს დაგეხმარები კონსულტაციას გაგიწ კონკურენტი არა ვარ, ეგ დედა იყავი რაც გინდა გააკეთე. გამომივიდა პატრიოტი კიდე აქ არის. მაგნაირი პატრიოტები რო იყო, იმიტომ დავტოვე ქვეყანა რა. რა პატრიოტი ეგ არის რა, გაგებაში არ არის. ქიში ქიშინი პლანი და ამაზე კლუბი და თავისუფლება ეს აგონია. ეხლა რო ჩაასწორა ჩემი კრიტიკით, ნახე შეშინებულია. ესე იგი, გულად ემზადება ესე იგი. რა, ყველაფერი უარყო. ხედავთ როგორ გავაწმინდა ვე უცებ, ვამხილე. ამიტომ ეს იყო უფრო თეოფილე მალაქიას მიერ მხილება მანგოსი. არა ხარი რასაც იძახი. რა მაკლი ახლა დაშკვილა რამეში მანხილოს რა. ეგ სად იყო ეგა ჯერ ეცებობდა ეგა მე რა გავიარე და სადავიბადე და სად ვიყავი საბჭოთა კავშირი იცის არაფერი არ ასათებია საქართველოს რო ყვავს იცით თუ არა და რამდენი ყვავს კიდე ასეთ პარლამენტში ცხოზიან ეგენი აი ეგ არა ზის ეს პარლამენტის თავმჯდომარე ეკომკავშირელი გონიათ განსხვავდება ამ პიროვნებისგან ვაცხნილებას რო გაიკეთებენ უკვე ის თანამედროვეები არიან იცი იქ რაღაცა ბლომანჟეს მოუშემენ აი მიზეზი ამის არის ცნობიერება ხო მივაგენით ამას და ეს ცნობიერების ეს მექა სად არის აი ეს კომუნისტური მართლმადიდებლური შავრაზმელთა ბანდა მისი თავმჯდომარეობით და მისი მღდელუკები და ვინც მაგას კიდე ახალისებს შეგნებულად შეუნებლად ის პირდაპირ აი დამნაშავია ხო ლაზარედან უცებ გადავიდეთ არ გამოვიდა ეს სვანაირად ხო არ გამოდის მეგობრებო სვანაირად მოჩვენებითად თვითონ აგრესიასაც გამომ მაგრამ მე ვიცი რომ ყველა ადამიანი ღმერთის ქმნილებაა აი რწმენა მე მომცა რომ ასეთ ადამიანებსაც მე მაინც გულის სიღრმეში მაინც მოვეფერები იცი საქმე საქმეზე რო იყოს და ამას დავამტკიცებ რო ჩამოსაწერი არავინ არ არის. ხო, ადამიანი ჩამოწერის უფლება მარტო ღმერთს აქვს, სხვას არავის. ეს ისე სიტყვა მხმარებაში ვიძახით ხოლმე. არა, შიგნით ეს განცდაში არ უნდა დატოვო ეგრე. რას ქვია ჩამოწერო? ხო, რას ქვია კლავ, შენი შექმნილია? სიტყვითაც კი არ უნდა მოკლათ ადამიანი. ხოლოთ დაჯერებული ქრისტიანული სიყვარულით შეუტიე. რისხვა დაატეხე ქრისტიანული სიყვარულით ეს, რომ ღმერთი მუშაობს. რათა გადავარჩინოთ. ესე იგი, ჩვენი შენიშვნა არის ადამიანის გამოსწორება და სიყვარულის დამტკიცება. მიყვარს და იმიტომ შეგაგონებ. ხელს არ შეგიწყობ გათახსირებაში. თუ არა და არ არის პრობლემა. მოვალეობა ეს არის ქრისტიანის. შენ ადგილს არ დავიკავებ. არა, წადე, იყავი გენა დირექტორი, გენა არ მითხა, არა ვარ კონკურენტი. შენ იყავი პრეზიდენტი, შენ იყავი პარლამენტი. არა, არ ვიტყვი რომ მე უფრო ჭუბა. არა, წადე, შენ ეს ძველი სამუშაოა, შენი მუშაობა, შენ იმუშავე, ხო, და რამე გააკეთე. ქრისტიანები კონკურენტები არასოდეს არ არიან.
ერთმანეთს ასწრებენ დახმარებაში, აი წინ წაწევაში. მე ქრისტიანს კარგი ალღო აქვს შეაფასოს, ვინ ჭკვიანია და ვინ არა. არასოდეს არ თქვის, მე ვარ, მე მის მინეთ, მე მომი. არა, იესოსმეს ყველას, პატარა ბავშვს. რამე ჭკვიანი თქვის ვენაცვალე 5-6 წლის ბავშვს, დასლაპარაკო. და აგგონიათ რა, აი რამე ჭკვიანური არ მომისმენია, 12-10 წლის ბავშვისაგან. რამდენი წკინდა? სხვა ქრისტიანობა ჩემთვის არის უკვე სხვა რამე რა. ეს ახლა არ ზღირს იმაზე დავიღალოთ.